ამწუთებში ბათუმის საქალაქო სასამართლოში მოსამართლე ვიოლეტა ფორჩხიძე დაკავებული პოლიციელისთვის აღკვეთის ღონისძიების სახით წინასწარი პატიმრობის შეფარდებაზე მსჯელობს. ადვოკატის თქმით კი მისი დაცვის ქვეშ მყოფი ბრალს არ აღიარებს და ის პროკურატურის მოთხოვნას უსაფუძვლოდ მიიჩნევს. პროკურატურა მარჩელ დევრიშაძე 21 ივლისს დააკავა. მას ჯერ სამსახურეობრივი უფლება მოსილების გადაჭარბება შეედებოდა ბრალი, მოგვიანებით კი საქმე გადაკვალიფიცირდა და პოლიციელი ხულიგნობის მუხლით დააკავეს. დევრიშაძემ 5 დღის წინ ქობულეთის მკვიდრ 25 წლის რომან ქათამაძეს ქუჩაში ცეცხლსასროლი იარაღიდან ესროლა, თუმცა ქათამაძე მიმალვა მოასწრო. გამოძიება დევრიშაძეს სისხლის სამართლის კოდექსის 239-ე მუხლით ცეცხლსასროლი იარაღის გამოყენებით ხულიგნობის ჩადენის ფაქტს ედავება. ბრალდების მხარე ითხოვს პატიმრობას, თუმცა ჩვენ ამ შუამდგომლობას ვერ დავეთანხმებით იმთავითვე, ვინაიდან არსებობს რაღაც რიგი საკითხები, სადაც სასამართლოს გავამახვილებინებთ ყურადღებას აუცილებლად და ვფიქრობთ, რომ არც ერთი ღონისძიების სახეები არ უნდა იქნას გამოყენებული მის მიმართ.